ინო ბურჯანაძე, დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი, რომელმაც დღეს კომენტარი გააკეთა გუშინ გავრცელებულ ფოტოზე, რომელშიც ბისეკის ქვეყნების კონფერენცია ასახულია. ამ კონფერენციის ბოლო ფოტოა, თქვით ფემილი ფოტო, როგორც უწოდებენ, პროტოკოლური, სადაც ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი არის დიმიტრი მედვედევის, რუსეთის ფედერაციის პრემიერის გვერდით. და აი რა თქვა ინო ბურჯანაძემ, რომ სირცხვილია ისტერიკა, რომელიც ატყდა იმასთან დაკავშირებით, რომ ქუმსიშვილი მედვედევის გვერდით იდგა. ან საერთაშორისო პროტოკოლი არ წაკითხავთ, სირცხვილი ის არის და ქვეყნისთვის ძალიან ცუდი, რომ მხოლოდ ფოტოსთან დაკავშირებით იდგა მის გვერდით და არ გამოიყენა შესაძლებლობა, რომ დალაპარაკებოდა მას. ჩვენ ინო ბურჯანაძესთან საუბარს ვიწყებთ. სხვათა შორის მისი პარტიის წევრი გიგლა ბარამიძე იყო გუშინ ჩვენი სტუმარი, რომელს თქვა, რომ საერთოდ არ უნდა მდგარიყო დიმიტრი ქუმსიშვილი იქო. ქაბოტონო ნინო, მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. იქნებ პირველ რიგში ვისაუბროთ აი ამ ფოტოზე და აი ამ შესაძლებლობაზე და შანსზე, რომელიც თქვენი აზრით ხელიდან გაუშვა დიმიტრი ქუმსიშვილმა. ის გამოხატავდა თუ არა მთელი თავისი ჰაბიტუსით, თუნდაც ქართულ პოლიტიკას რუსეთთან დამოკიდებულებაში, რომ რაღაც არც გამწვავების და არც დიდად დიალოგის. მოგესალმებით დიანა, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მე საერთოდ ძალიან მაწუხებს ის, რომ ქართულ მედიაში ესეთი ამბავი ატყდა ფოტოსთან დაკავშირებით. ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში კითხვას დასვამდნენ ასე, გამოიყენა თუ არა საქართველოს წარმომადგენელმა ეს შესაძლებლობა მაღალ ფორუმზე დალაპარაკებოდა რუსეთის ხელისუფლებას და რაღაცა, ესე ვთქვათ, ქვეყნისათვის სასარგებლო ეთქვა ან მოესმინა, ან ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ გაერკვია პოზიცია უმაღლესი დონის საქართველოსთან მიმართებაში. ნორმალურ ქვეყანაში მოხდებოდა ასე. ისეთ არანორმალურ ქვეყანაში, როგორადაც საქართველო ჩამოყალიბდა, ისტერიკა არის იმასთან დაკავშირებით ატეხილი, რომ ფოტოზე რატომ არის ქუმსიშვილი. ეხა გიგლა ბარამიძეს ვეთანხმები, რომ საერთოდ არ უნდა ყოფილიყო ქუმსიშვილი იქ, ისევე როგორც ქართული ოცნების არც ერთი წარმომადგენელი, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად ვერ წარმოადგენენ საქართველოს და ვერ ახორციელებენ საქართველოს ინტერესებს საერთაშორისო არენაზე. ამაზე თუნდაც ის მიუთითებს, რომ ბატონმა ქუმსიშვილმა იმის ნაცვლად, რომ ეთქვა, რომ დიახმე იქ ვიყავი, დიახმე დაველაპარაკე კიდეც, დიახ ეს შეხვედრა გამოვიყენე იმისათვის, რომ საქართველოსათვის სასარგებლო თუნდაც იოტესოდენა ნაბიჯი გადამეტყველა დაიწყო, თუ რატომ იყო ფოტოზე. ხო და ძალიან ცუდი, რომ არ დალაპარაკებია. არ დალაპარაკებია იმიტომ, რომ შეეშინდა, რომ რომელიმე საელჩოს ეს მოეწონებოდა თუ არა. შეეშინდა და უშუალოდ რას ეტყოდა ბიძინა ივანიშვილი. არ დალაპარაკებია და ეს არის პრობლემა. ბიძინა ივანიშვილს ხომ ტრაგედია, როდესაც ბიძინა ივანიშვილზე ხომ ამბობენ, რომ ის არ არის ასე მიუღებელი, არ არის მისთვის რუსეთთან კონტაქტები. სწორედ ამაში ადანაშაულებდნენ თავის დროზე. ანუ ამის გამო ვინმე უსაყვედურებდა ბატონ ქუმსიშვილს? არა, მე არ ვიცი ახლა ბიძინა ივანიშვილს რას აბრალებენ და რას არ აბრალებენ, ეგ მეორე თემაა, მაგრამ მე ვხედავ, რომ რუსეთთან მიმართებაში საქართველოსთან სასიკეთო არაფერი არ კეთდება. ესე რომ რაც არ უნდა დააბრალონ ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულმა ოპოზიციურმა პარტიებმა, მე ვხედავ, რომ არც ერთი ნაბიჯი მისი და მისი ხელისუფლების მხრიდან საქართველოს სასარგებლო რუსეთთან მიმართებაში არ გადადგმულა. ყველაფერი ისევ ისევ არის პრაქტიკულად, ნუ რაც სახელმწიფოებრივ საკითხებს ეხება და არა პირადად, ესე ვთქვათ, ვიღაცის ინტერესებს ან გესებთან ან ვაჭრობასთან ან გასთან დაკავშირებით, სახელმწიფო ინტერესები არ დაძრულა სასიკეთოდ. ესე რომ მე არ ვიცი ახლა ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ რამე სასიკეთოს ხედავ ივანიშვილის და მისი ხელისუფლების მოქმედებაში საქართველოსთან მიმართებაში. გასაგებია, ქაბოტონო ნინო, ანუ არ გამწვავების არაკონფრონტაციული პოლიტიკა. სხვათაშორის, ვიდრე ეთერში შემოვიდოდი, ვნახე საგარეო, ესე ვთქვათ, მიმართულებები ოცნების გუნდის წინასაარჩევნოდ რაზე საუბრობდნენ ისინი, რომ საქართველო არ უნდა იყოს ფაქტორი რუსეთსა და დასავლეთ შორის წინააღმდეგობრივ საკითხთა ნუსხაში და რომ მზადა საქართველო დაიწყოს დიალოგი რუსეთთან, ოღონდ საერთაშორისო მექანიზმების გამოყენებით. ანუ ეს ორი ფრაგმენტი, რომელიც მის რუსეთთან ურთიერთობის კონტექსში უწერიათ მათ წინასაარჩევნო პროგრამაში, ანუ დეკლარირებული აქვს ამ გუნდს. აი ამ დეკლარირებასთან შეუთანხმებელი იყო აი ესეთი, ვთქვით, ამიმიური სახით შეიძლება ითქვას, ანუ უემოციო დგომა მედვედევის გვერდით, თუ პირიქით ის ზუსტად, ვთქვით, ემთხვეოდა მის კურსს, რომ საერთაშორისო მექანიზმების გამოყენებით ესაუბროს ხოლოდ რუსეთს?
Da, is formati საერთაშორისო მექანიზმი არისო? Informația ar fi izlebo, da, sa cartolos, sa kitris samotseva, me magalita diana n-am duila ce am izlea, si am magalit cu a, romar opila, ar certi sa ar tașori sa porumi, sa dați me monat ileova mimeros, da, ar da mesua, sa ar samomezio, sa cartolos, sa kitri anorm hriv sa obarși, antundați bravo în hriv format și aseti și ehodra ar opila. Dar o desat și enca ciume buli, harda, sa heze, tundați u emoțio, gamo metroile bagă, se svisați ops. Trevandeli status quo, ați ops realurat ruseți. Israt hteba sa cartolul și rode sa certis hri ruseti a controle, sa abhazeta sa maciablos, meu rezum hri ruset ma zalian cargatici s rom verana i nato și danar ce ni sa cartolul verșeva, tu ar da la parac e viesic neba absoluturat mi sa rebi ruseti zim zale bisatuis, rom lepsat mi aici ni atrom este atos cu ari matuis hel sa creli. Ruset ce aris? Ruseti sumagle si heli supleba, prezident is hamzoane lobit, rom lăsa zalian cargatis mi s rom ruseti satui sa cartolul stanur tiertoba, schva format și ari. Prohel Sahreli, magram Shentu, Arga Inzrevi, Shentu, Arda Elapara, Kebeha, Garzman, Trom, Rusetis, prezidents, Zalian Beuri Sakmia, da Sakartulo, Zeșeleba, Tăși Irthelatski, Arga Aksendes, Romi Picros, Akedan Gaundina, Shentu Aršia, Zuhep Ruset, Shentu Arda Izhep, Imtem Zelapara, Ati Aktivo Bebit, Elchebis, Danišni, Tihive Kulahmetovic, Socavi Okupacii, Procesis, Gagzelebis, Rogorčan, Splat, Tăși Irthelar, Aksendebit. Ara, n-am dulă toși ertfel axandebi, rasat prezidenti cu ea, da, e havirat se, zvisat, ați obses procesi, rați megit harit, de facto situația romelițari, matșori se scul Ahmedovi, Stanișnobi, da, se ti mat, rat cum au unda axandeba, da, isi nire neben, zustat, im una robaz, ususurobaz, im ragața sau țar, ai arts minda ragața sit cu bigamo, ui, reno, sa cartul ăsta mi marte, va și rat ce unda gue marta, sa amțuharut, cartul politicosevs. Amas, ire neben, isa damianebi, da, iti trugurari, nebisferi, matat gulze, igives gaak eteb, dar rațu pro hrmai kneba probleme bi, tundat și îndalap arakeba daic oda, mulap arakeba bis procesi, upro gagir tuldeba es procesi, rațu pro hrmari se șcih, ikedan gamusula upro rtulia, ikedan gamusauli zebna upro rtulia, mi amit o vambo dirom, ču e dau karget sau kete soclebi, Matșori stundat iz bolu huticeli, romelic iho șesad zleblo baromuk, etesad gamugo enebia, ruca ari o hrmat, ase hrmat procese bi șesuli, tundat ariare bis miuhedavata, dres șehede trahteba, cartuli odsne bis heli suple bis pirobepsi, tundat, igivem socavi ocupația, igive helșek rulebe bis gaformeba romeliciuni, utuino ministre bis ganshadebe bis gamul mohtari alurat, igive elce bis dani și anu procesic, ideu programat ședis, uar opiti. Mi martulebit sa cartul sa tu izda. Ce am dgevar teseti, rusepse au teseti gamut cum ai zis, gorda madinocistre, ace uli gua cu sese utcu atat, schuiri, ogon drato gua cu schuiri ace uli. Ar hedau, ti si alții et schuiri roma. Amak i marto suli, hoguși Dimitri cum si șuili, ca o batonino, amak i marto suli, da, tu en picropt, amak i marto suli vid camo i urebo, da, da, tu en picropt tu ararom, Andrași rogurși a paseptron cartuli, politicuri elita, martueli elita, da complexe bulia ruseta nurtier tobași, meha gamah senda poto, armomin zadebia isaeterot, am tu șeba verba ce noi hamah urebos, Irakli Haribashvili da Vladimir Putini, ertat rodesat, did magidastan, schedanda, Haribashvili, sota mi brune bulirom, scot potoze arhopili, corag toaleb și șesti, sine, sa ragaz aseti stabeci leba, ardar ce no da, vin mesanu. Es poto gamah senda, aseve am potostan ertatanu. Picroptrom ragaz tipis, complexi gamohma urebe bis arsebobs tu es am elitis poziția romodit arvela parakot amadamianeps vidre aghiare buliaks chveni teritoriebi vidre xalchoebs xnis da ase shemde Diana კარგია რომ ეს ფოტო გაგახსენდათ და ნახეთ თქვენი შეფასებაც როგორი იყო ერთის მხრივ რომ არ შეხედო არ შეეხედა პუტინისთვის ღარიბაშვილს რომ თვალებში შეციცინების მომენტი არ ყოფილიყო ჩვენ რატო ვსვამთ ყოველთვის ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობისაკენ საკითხს ან თვალებში რატო უნდა შეციცინებდე ან პუტინს ან რომელიმე სხვა პრეზიდენტს ან საერთოდ რატომ არ უნდა უყურებდე შუაში უნდა იყო ისე უნდა იყო როგორც არის მთელი მსოფლიო როდესაც თან თვალებში უყურებს თან ელაპარაკება და თან საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებს იცავს ეხა ეს იყო მარაზმი რაც ღარიბაშვილთან დაკავშირებით მოხდა ეს იყო სამარცხვინო იმიტომ რომ რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრას წინასწარ გეგმავენ ამერიკის პრეზიდენტი გერმანიის კანცლერი საფრანგეთის პრეზიდენტი
ჩინეთის სახელმწიფოს მეთაური და ყველა ადამიანი, რომელიც არის იმ ფორმატებში და იმ საერთაშორისო ორგანიზაციებში ან საერთაშორისო ფორუმებზე, რომელსაც ესწრება ასეთი დონის ლიდერი, არა მარტო ვლადიმერ პუტინი, არამედ თუნდაც სხვა სახელმწიფოს ლიდერები, ნებისმიერი ნორმალური სახელმწიფოს ლიდერი, მით უფრო მეზობელი სახელმწიფოს ლიდერი, ცდილობს, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენოს და თუნდაც ორი წუთი საკუთარი ქვეყნის ტკივილი უთხრას ქვეყნის პირველ შვილის ადგილოს რომ ყავილიყავით, რასაც წოდით დიმიტრი მედვედევს. აუცილებლად ესე კი არ ვეთყოდი ფოტოს გადაღების დროს, როცა მეცოდინებოდა რომ იქ დაუშვა დიმიტრი მედვედევია ან მით უმეტეს თუ იქ ვლადიმერ პუტინია, აუცილებლად შევეცდებოდი რომ ყველა მექანიზმები ამემუშავებია, რასაც დიპლომატია და პროტოკოლი ჰქვია, რომ თუნდაც რამდენიმე წუთიანი შეხვედრა შემდგარიყო, რომ დამესვა საკითხი რამდენად რთულად არის რუსულ-ქართული ურთიერთობები, როგორი პრობლემები გვაწუხებს ჩვენ და რომ გამოსავალი მომეძებნა ამ პრობლემებიდან. შენ დაჯდე იმაგიდასთან, რომელთანაც პუტინი ზის და შეტრიალდე, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხარ. ეს არის აი აბსოლუტური უსუსურობა, უცოდინარობა და ეხლა ქვეყნის წრობას ვერ დავაბრალებ ღარიბაშვილს ნამდვილად, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყანა ნამდვილად უყვარს, მაგრამ იმდენად უსუსური და არაკომპეტენტურები არიან, რომ თავიანთი არაკომპეტენტურობით პრაქტიკულად ქვეყნისათვის სასიკეთო შანსს უშვებენ და დაიმახსოვრეთ დიანა ჩემი სიტყვები, ღმერთმა ქნას რომ არ გამართლდეს, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ გამართლდება თუ ასე წავიდა საქმე. თუ ასე გავაგრძელეთ ჩვენ ესე სიამაყით, ვითომ სიამაყით, ეს არ არის ნამდვილი სიამაყე. ნამდვილი სიამაყე ის არის, როდესაც შენ გაქვს იმისი შესაძლებლობა, უნარი და ძალა, რომ დიახაც შენს მოწინააღმდეგე მხარეს, ვიზეც ნაწყენი ხარ, ვიზეც გაბრაზებული ხარ, ვინც თუნდაც მტრად მიგაჩნია, ელაპარაკო ღირსეულად და შენი ქვეყნის ინტერესები განახორციელო. ასე თუ გავაგრძელეთ ჩვენ, საბოლოოდ დავკარგავთ აფხაზეთს და სამაჩაბლოს და მერე დაიკავონ ესე ვთქვათ ამაყის სახეები ფოტოებზე, გნებავთ ხელისუფლებამ და გნებავთ ოპოზიციამ, ოღონდ საკუთარი შვილების და მომავალი თაობის წინაშე პასუხისგაცემა მოუწევთ. რატომ გარაფერი არ გააკეთეს იმისათვის, რომ დღევანდელი დეფაქტო სიტუაცია შექმნილიყო? ჩვენ ხო ყოველდღიურად ვხსოვდით აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემებს. ბატა ზაქარიაშვილი, ვიდრე ის მთავრობის წევრი იყო, ასეთ რამეს ამბობდა, რომ ომი ხომ არ არის, ხომ მშვიდობა არის და იქნებ მშვიდობის დაფასებაც ვისწავლოთ. შეიძლება ვერაფერი ვერ გააკეთეს, მაგრამ მინიმუმ მშვიდობაა, ეს არ არის ფასი? არა, იცით, არის ერთი ძალიან ცნობილი სპექტაკლი, სადაც ესეთი ფრაზაა: ომი დამთავრდა, მშვიდობის გეშინოდეთო ხალხო. იცით რაშია საქმე? მშვიდობა რა თქმა უნდა დასაფასებელია, მაგრამ თუ ეს მშვიდობა ჭაობში გადავიდა, თუ ეს მშვიდობა გადავიდა შემგუებლობაში იმისა, რომ შენ ქვეყნის ტერიტორიები დაკარგე, ეს უბედურება არის. ასეთი მშვიდობა რომ დომოდა ჩვენს წინაპრებს, მაშინ დავით აღმაშენებელს თბილისის განთავისუფლებისათვის არ უნდა ებრძოლა. ასეთი მშვიდობა რომ დომოდათ, მაშინ საქართველოდან დღეს არაფერი არ იქნებოდა. მშვიდობა უნდა დავაფასოთ, მაგრამ ეს მშვიდობა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ომით გაფუჭებული საქმეები გამოვასწოროთ და არა იმისათვის, რომ დავაკანონოთ და საბოლოოდ დავაბეტონოთ ის უბედურება, რაც ომმა დაგმართა. რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? დღეს ხომ ფაქტიურად, აი დღეს არის სიმონ კანანელის დღე და პატრიარქის დღე, დღეს პატრიარქის დღე. ეს დღე აფხაზეთის, დიახ, აფხაზეთის დღეთ გამოაცხადა მისმა უწმინდესობამ. თქვენ არაფერს არ გეუბნებათ, დიანა, ის ფაქტი, რომ დღეს ეს დღე არ აღუნიშნავს აფხაზეთის ხელისუფლების და ჩვენი პარტიის გარდა არც ერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას, მათ შორის არც ხელისუფლებას. ჩვენ მივედით, მე და ჩემი თანაგუნდელები, გმირთა მოედანზე აფხაზეთში დაღუპული ბიჭების საფლავზე და არც ერთი პარტია და არც ხელისუფლება იქ არ გამოჩენილა. იმიტომ რომ მათთვის არ არის აფხაზეთი და სამაჩაბლო პრიორიტეტი. და არა და აფხაზეთი და სამაჩაბლო თუ არ იქნა ჩვენი პრიორიტეტი, ჩვენ ვერასოდეს ნორმალურ სამშობლოს და ნორმალურ ქვეყანას ვერ შევქმნით და სულ ტყუილია ლაპარაკი ეკონომიკურ აღორძინებაზე, ქვეყნის განვითარებაზე, ქვეყნის წინსაწასვლაზე, ადამიანების ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე. თუ ეს არ არის, ეს იქნებოდა ნიშანი, რომ მათ აღელვებთ ეს საკითხი მხოლოდ ასეთ დემონსტრაციულ ქმედებებში გამოიხატება? ხალხო,
Rotondino, Helisu Plebis Damocle. Are is it 13 Ishania, Harogor, Ratkmaunda, Mursenieba, Misula, Harogor, S. Elementaruliari, Rodesat, Shen, Am Dres, Kamohata, Shens Damoki de Bulebas, Abhazetanda, Kaushirabit, Esset Achenebs, Imas, Shera Damoki de Bulebagos, Tunsa Marto Pavilebis Mitana, Ratkmaunda, Aradis, Sakamarisi. Concretely Nabijabi und Gadaidgas, Diana Mitharit, Erti Nabiji, Kibaton, Helisuplebas, Chuevia, Rom opposition, I said, Katara, Obiecturia, the Archedaus positives. Mitharit Radawinaho, the Zalian did the Siam on a bit Dawinaho. Mitharit, Erti Nabiji, Romelitz, Helisuplebam, Gadadga, Abhazetanda, Samachablustan, Mimarta Bashida. Me journalist Epsat Mindak, Trovot, it's it, journalist Epsat, Zalian Beuri Ramaris, Diana Damuk Idebuli. Media და ჟურნალისტური საზოგადოება ზოგადად ხელს უწყობს ასე ვთქვათ მოთხოვნის ამაღლებას, დონის ამაღლებას, პოლიტიკოსების პასუხისმგებლობის დონის ამაღლებას და მოთხოვეთ ამ პოლიტიკოსებს. Ნუ აყვებიან ჟურნალისტები იმ რაღაცა ასე ვთქვათ ძალიან იაფასიან განცხადებებს რომ აბა ოკუპანტს დაველაპარაკოთ. Მოიცათ ჩერჩილი სტალინს რომ ელაპარაკებოდა კომუნისტი იყო? Roosevelt, Churchill's და ძალიან ხმამაღლა შეგიძლიათ ხელისუფლებას მოთხოვოთ, მოიქცეს ისე, როგორც ეს ქვეყანას და საზოგადოებას სჭირდება. Ჯერ ერთი ხალხის არჩეული რამდენად არის ეს ხელისუფლება იმ საკონსტიტუციო უმრავლესობით, რომელთაც მოვიდა, ეს ცალკე თემა არის. Თემა, მე მაგალითად როგორც მოქალაქეს მერჩივნა ან სულ არ მდგარიყო ან დალაპარაკებოდა ჯობდა ნამდვილად იმ რაღაც შუალედურ ცოტა გაურკვეველ პოზას, რომელიც იყო იმ ფოტოზე ასახული. Დიდი მადლობა ნინო ბურჯანაძეს, რომელიც ჩვენი სტუმარი იყო დღის ამბებში. Გადგომა არ გამოვა დიანა, ერთ წინადადებას ვიტყვი მხოლოდ იქედან გამომდინარე რომ რუსეთი ძალიან დიდი ქვეყანაა და ყველა საერთაშორისო ფორუმზე იქნება და ყველა საერთაშორისო ფორუმზე ტონის მიმცემი იქნება. Აქედან გამომდინარე პოლიტიკა რომ დავივიწყოთ რომ რუსეთი არსებობს და არ დავდგეთ, არ დავლაპარაკოთ არ გამოვა. Მე გეთანხმებით თქვენს მეორე ნაწილში განცხადების ნამდვილად უნდა დალაპარაკებოდა და პასუხი უნდა მოვთხოვოთ ჩვენ ქუმსიშვილს არა იმიტომ რატომ იქ ესე ვთქვათ პატარა ბავშვით არ გაიბუტა და არ გაიქცა, არ დავდგები მედვედევის ირგვლივ, კიდე კაი ეს არქნა, თორემ თვლად მოგვეჭრებოდა თავი მსოფლიო არენაზე. Პასუხი უნდა მოვთხოვოთ, რომ როცა იცოდი, რომ იქ მედვედევი იყო, რატომ არ გამოიყენე შანსი? Იქ აზერბაიჯანი და სომხეთი, ქალბატონინო, სხვადასხვა ადგილას იდგნენ, არა გვერდი გვერდ, ესეც პროტოკოლის მიერ იყო როგორც ჩანს გათვალისწინებული. Ასეთ გამონაკლისებს რატომ არ უშვებენ ასეთ შემთხვევაში საქართველოსა და რუსეთის მაღალი თანამდებობის პირებზე? Როცა საუბარი და მათ გვერდი გვერდ კომაზე ასეთ ფოტოებს. Იმიტომ რომ პროტოკოლს ვინც ახორციელებს ასეთი მაღალი დონის ღონისძიებებზე ნორმალური ხალხია და აზრადაც კი არ მოუვათ რომ პოლიტიკოსების ერთმანეთის გვერდზე დადგომა შეიძლება რამე პრობლემა იყოს. Დიპლომატიაში არის აზერბაიჯანზე და სომხეთზე მოზდით. Უნდა ელაპარაკოს სწორედ იმას ვისთანაც პრობლემა გაქვს. გასაგებია. Მადლობა ქალბატონ ნინოს, ნინო ბურჯანაძე იყო ჩვენი სტუმარი. ხის ამბები დასრულებულია თქვენ საღამოს გელოდებით. Პოლიტმეტრი, რომელსაც ამჯერადაც ახოსანაია წაიყვანს, ჩვენ კი ერთმანეთს ხვალ 2 საათზე შევხვდებით.